მოგესალმებით მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასე თემაზე. ბედი წერს, ტარო კითხულობს. აბა ვნახოთ, რას წერს ბედი თქვენთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვის ბედსაც წაიკითხავს აი ეხლა ტარო. ადამიანი, რომელიც ეს არის მეოცე არკანი, ახალი ციკლი იწყება მის ცხოვრებაში, თქვენ ცხოვრებაში, ნუ ვინც მისმენთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ახლა ეს ინფორმაცია. და თქვენი გზა, რომელიც აი ძალიან ესეთი ამბიციური ადამიანი ხართ და მიუხედავად ბევრი დაბრკოლებებისა, მაინც არ უშინდებით ცხოვრებას, ეს ძალიან კარგია. მინდა გითხრათ, რომ აი ამ გზას მართალია დაბრკოლებების გზა არის და შეიძლება ბევრი რამეც გადაგხდათ და ბევრი რამე კიდევ გადაგხდებათ, მაგრამ თქვენ აღწევთ მაინც თქვენსას. თუ ვერ მიაღწევთ, იცით რა არის, აი რაღაცა ძვირფას ცხოვრებისეულ გამოცდილებას მაინც შეიძენთ. აბა ვნახოთ, როგორ გამოცდილა, რას გპირდებათ აი ეს გზა თქვენ? რას გპირდებათ ეს გზა? ეს გზა თქვენ გპირდებათ ძალიან ისეთი ურთიერთობა ჩანს აქ შეყვარებული მამაკაცის სახით, ნახეთ, აი შეყვარებული მამაკაცის სახით. და იცით რა არის, თქვენ ბევრად უფრო აღმატებული ხართ ამ პიროვნებაზე, მაგრამ მისი გრძნობა არის ძალიან სუფთა. მას სუფთა სიყვარული შეუძლია. თუმცა თქვენი სტატუსი, თუ როგორ ვთქვა, თქვენი მენტალური მდგომარეობა, თქვენი განვითარება, თუ რაღაცა საფეხურებით უფრო მაღლად გეხართ, იცით, მასზე. მაგრამ ისეთი სიყვარული რომ არ შეგიძლიათ როგორც მას, მას შეუძლია რომ აი თქვენი გულისთვის ძალიან ბევრი რამე გააკეთოს, ძალიან ბევრი მსხვერპლი გაიღოს. თქვენ ამ მსხვერპლს და აი ამ რაღაც მის მიერ გაღებულ აი ამ რაღაცა მსხვერპლებს ხო ღებულობთ, იცით როგორ, რომ მე კარგი ვარ და რატომაც არა. მე კარგი ვარ და ის უნდა გადამყვეს. მე ბევრად ვჯობი ვარ მას და რატომაც არ უნდა მოიქცეს ასე გესმით? აი ეს არის ცოტა მცდარი მიდგომა. მოდით ვნახოთ ამ თქვენი ასეთი მიდგომით რას მიაღწევთ ამ ურთიერთობაში. აი ნახეთ. რას მიაღწევთ ამ თქვენს ურთიერთობაში? თქვენ ჩაკეტილი ადამიანი ხართ და ბევრ ამას ვერ გრძნობთ, რაც სულიერებასთან არის დაკავშირებული. მინდა გითხრათ, რომ თქვენ გამოხვალთ ამ სიტუაციიდან. გამოხვალთ და ბევრ ამას დაინახავთ. ბევრ ამას დაინახავთ, თუ რა არის იცით, რა არის მნიშვნელოვანი ადამიანისთვის, ალბათ ამის დანახვა თქვენთვის საჭირო. მოდით ნახოთ, აბა რა დაწერა თქვენთვის ბედმა და რის წაკითხვა სწირავს ტარო. აი მართლაც აქ თქვენ გიჩანთ გამოღვიძება და თქვენ ბევრ ამას შეიტყობთ სამყაროზე, ცხოვრებაზე. თითქოს ამდენხანს ძალიან ერთფეროვანი ცხოვრებით ცხოვრობდით, რაღაცა თქვენი ინტერესებით იყავით შემოფარგლული, მხოლოდ თქვენი ინტერესებით. და ცხოვრობდით ამ ინტერესებით და ეხლა ჩანს ამ ეტაპზე თქვენი გამოგხიზლება, გამოცოცხლება, გამოღვიძება და შეიძლება ითქვას, რომ მეორე დაბადების ტოლფასია ეს. ყველაფერი იწყება ახლიდან თქვენ ცხოვრებაში, რაღაც ახალი ეტაპი, ახალი ციკლი, ახალი ცხოვრება. ნახოთ, აბა რისი მოტანა შეუძლია ახალ ცხოვრებას. მინდა გითხრათ, რომ თქვენ როგორც სუბთასულის ძალიან ისე გამოუცდელი ადამიანი, ცოტა არ იყოს თავიდან გიჭირთ ეს რაღაცა გამოსვლა. ეს თქვენთვის არის შეიძლება ითქვას ახალი, აი ეს ვიღაცა რო სიყვარულს გიხსნით, რომ ეს ახალი გზა, რაღაცა აი ესეთი თავისუფლება, გამოღვიძება, თქვენ გეშინოდათ გამოღვიძების. რატომ იცით? ქვეცნობიერად თქვენ გრძნობდით, რომ ძალიან ბევრი რამე გელოდებათ წინ და თითქოს არ გინდათ ეს ბევრი რამე. არ გინდათ, ძალიან ბევრი ცვლილებები გელოდებათ წინ. და ეს ცვლილებები თქვენთვის არის საჭირო, რომ რაც ადრე უნდა გაგეკეთებინათ ხო, რაც ადრე უნდა შეგხვედროდათ, ის შეგხვდებათ თქვენ ეხლა. იმ ყველაფერს თქვენ ეხლა გადაიტანთ და გაივლით, აი ამ რაღაცა
ბარიერები იქნება, წინააღმდეგობები იქნება, სასიამოვნო თუ სატირალი თუ ასე შემდეგ. აბა ვნახოთ, რა მოიჩქარის თქვენკენ, ვნახოთ აბა. ბედი რას წერს თქვენთვის, რა მოიჩქარის თქვენთვის. აი ნახეთ. თქვენ მართალია თავისუფლებასთან ერთად თქვენ თითქოს ახალ პერანგს იცმევთ და ირგებთ და ცდილობთ რომ მოირკოთ, ცოტა არ იყოს დაძაბული ხართ, იმიტომ რომ რაღაც ბევრი რამე ახალი ხდება თქვენ ცხოვრებაში. აი რო თქვენ ხელგაშლილი ხართ ცხოვრების პირის რაღაცა გამოსვლა ჩანს, იცით, იმ ჩარჩოებიდან, რა ჩარჩოებშიც იმყოფებოდით აი ამდენი წლები. ვნახოთ აბა, ესე იგი, სამყარო რას გიმზადებთ? რას გიმზადებთ? თქვენ ეხლავე, ესე იგი, ეს არის როგორ გითხრათ, ესე იგი, ეს არის დინება, ცხოვრებისეული დინების მიყოლა, ცხოვრებისეული დინების მიმართულებით წასვლა. თქვენ შეგიძლიათ, იცით რა, როგორც აი აქამდე მოსულ ხართ, ხო, აი მხოლოდ თქვენი საქმე, მხოლოდ სწავლა, მხოლოდ კარიერა და სხვა არაფერი არ გაინტერესებთ. ისე გინდათ რომ გააგრძელოთ, მაგრამ გაგიშვებთ კი ეს ცხოვრების დინება აი ასეთ შვებაში, ასეთი შვებით ოფნას გაგიშვებთ. აბა ნახოთ. მინდა გითხრათ, რომ თქვენ ეხლა უფრო მნიშვნელოვანი და ეხლა უფრო საჭირო ადამიანი იქნებით საზოგადოებისთვის და ზოგადად საერთოდ გარეშე ადამიანებისთვის, ვიდრე მაშინ, როცა თქვენ მუშაობდით აი მარტო თქვენი კარიერისთვის და თქვენი საქმიანობისთვის. ეს თქვენი საქმიანობა ახსოვთ ადამიანებს და იცით რა, მე არ ვამბობ, რომ თქვენ თავს ანებებთ ამ კარიერას და საქმიანობას. უბრალოდ თქვენ რაღაც ძალიან, აი თითქოს კომპეტენტური, რაღაც გავლენიანი ადამიანი ხართ, გესმით? გავლენიანი, და ეს იგრძნობა ყოველ ნაბიჯზე, როცა კი ადამიანები თქვენთან კონტაქტობენ. ხდება შემოტევა სხვადასხვა დესტრუქციული ძალების მიერ, ესეც ერთგვარი გამოცდაა თქვენთვის და არ შეგეშინდეთ. დესტრუქციული ძალები, რომლებიც ცდილობენ თქვენს შეშინებას და თქვენს ისევ ჩაკეტვას რაღაცა ნაჭუჭში, გესმით? და მინდა გითხრათ, რომ არამც და არამც არ დაექვემდებაროთ ამ დესტრუქციულ ძალებს. შეიძლება ეს დესტრუქციული ძალები იყვნენ ნეგატიური ადამიანები, ან ნეგატივი, თქვათ, სამსახურიდან, ან ნუ რაღაცა სიტუაციებიდან, შეიძლება შეყვარებულიდან, რაღაცა სიტუაციებიდან, და ეს ძალები ცდილობენ, რომ თქვენ შეგირყიოთ რაღაცა რწმენა ცხოვრებაზე და ისევ ჩაკეტონ, გესმით? აბა ვნახოთ თქვენი შეხედულება სამყაროზე. თქვენი შეხედულება აი ასეთია, თქვენი შეხედულება არის სამყაროზე ასეთი, რომ თქვენ ხართ მარტო და რომ თქვენ ამ უზარმაზარ სამყაროს წინაშე გეხართ დაუცველი. რაღაცა აი ესე გონიათ. რატომ გონიათ, იცით? იმიტომ რომ თქვენ სამყაროსთან არ ხართ ახლოს დამდგარი, ახლოს არ დგახართ. ღმერთიც იმდენად არ გძამთ. აბა ვნახოთ, ესე იგი, აი ნახოთ. თქვენი სურვილები ჩანს აქ, რომ რაღაცას კიდევ მიაღწიოთ. თქვენი პირადი ურთიერთობის სურვილები ჩანს. და ეს არის წარსულის ტკივილი, რომელიც დღემდე მოყვებათ. პირად საკითხებთან დაკავშირებით. წარსულის ტკივილი. და აი აქ კი უკვე ხშირ შემთხვევაში რაღაც ღმერთის მიმართ გაქვთ ესეთი ულტიმატუმი თუ რაღაცა წენა, რომ რატომ არ გიმართლებთ. ხშირად ეუნებით თქვენს თავს და ისედაც ამბობთ გულში, რომ
რატომ არ გიმართლებთ? ადამიანი შემოდის თქვენ ცხოვრებაში, ისევ გადის. შემოდის, ისევ გადის. რატომ რა ხდება? აბა ვნახოთ, თქვენში ხომ არ არის მიზეზი? თქვენი მენტალური მდგომარეობა მაინტერესებს. თქვენი მენტალური მდგომარეობა. ეს ძალიან კარგია, თქვენ თქვენი საკუთარი თავი უნდა გიყვარდეთ, რა თქმა უნდა. საკუთარი თავი უნდა გიყვარდეთ და თქვენ იმდენად გიყვართ თქვენი საკუთარი თავი, რომ ცოტა განსხვავებული ადამიანის, ცოტა განსხვავებული ხასიათის ადამიანი რომ შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში, არ გინდათ. ოდნავ დისკომფორტს ვერ იტანთ. ოდნავ განსხვავებულ, იცით რა, განსხვავებულ აზრზე, განსხვავებული აზრის მოსმენის დროს, აი თქვენი პარტნიორის მხრიდან თქვენ ღიზიანდებით. და ეს იზრდება რაღაცა კამათში და თქვენ მერე აკეთებთ რაღაცა დასკვნებს, რომ აი მე ესე ვუთხარი, იმან ასე მითხრა. ესე იგი ის ესეთია. აკეთებთ დასკვნებს და მორჩა ამ ურთიერთობაზე ხელს იქნებთ და უშვებთ თქვენი ცხოვრებიდან. თქვენ ასეთი შანსები ბევრი ქონიათ. აქ ჩანს თქვენი, ესე იგი თქვენი ბუნება, როცა ადამიანი ძალიან ადვილად ექცევა ვიღაცების დესტრუქციული ძალების ზეგავლენის ქვეშ. თუ გინდათ თქვენ რამეს მიაღწიოთ, ძალიან მკაფიოდ უნდა გამოხატოთ თქვენი ამბიცია თუ რაც ქვიათ, თქვენი მიზანი, თქვენი მიზანი რა მიზნისაკენაც იღწვით. აბა ვნახოთ რა არის ეს მიზანი, თქვენი მიზანი რა არის. თქვენი მიზანი არის შვილი. შვილი სკოლა, ეს არის თქვენი მიზანი. შვილი გინდათ, ქმარი არ გინდათ. აბა ვნახოთ რამდენად ჩანს მეუღლე თქვენ ცხოვრებაში. იცით ამას სამყარო გადაწყვეტს და ტაროც კი არ გვეუბნება, რამდენად გეყოლებათ თქვენ მეუღლე. აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, ისევ ჩავეკითხოთ, რამდენად არის პერსპექტივა. თქვენზეა დამოკიდებული. თქვენზეა დამოკიდებული თქვენი დაოჯახება. თქვენი სწორი ნაბიჯებით, თქვენი აქტივობებით და თქვენი მიზანდასახულობით. არ გინდათ ეს ძალიან ჭირვეულობა და ძალიან ბევრი წუნიაობა. თქვენ ბევრი ადამიანი, აი ასე რომ ვთქვა, დაგიბრაკავთ. საპარტნიორე ადამიანები. და იმიტომაც არის დღეს, რომ თქვენ ნატრობთ შვილს და არ ფიქრობთ მამაკაცზე. და შვილი უკვე ისეთ ასაკში ხართ, რომ შვილი უკვე ძალიან მნიშვნელოვანი გახდა თქვენთვის. აბა ვნახოთ, ესე იგი, ბედი წერს ტარო კითხულობს, რას წერს თქვენთვის ბედი? რას წერს თქვენთვის ბედი? რომ თქვენ იქონიოთ რწმენა. რწმენა იმის, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. ჩაატარეთ ვიზუალიზაციის პრინციპით, ვიზუალიზაცია ჩაატარეთ და აი რასაც ინატრებდით თქვენი თავისთვის, აი ეს წარმოიდგინეთ იმ სიტუაციაში თქვენი თავი. აი ნახეთ, რა ხდება თქვენს ირგვლივ, რა სიტუაციაში გიწევთ ცხოვრება, რა სიტუაციაში. იცით, მოდით დადექით შორიდან და შორიდან განჭვრიდეთ თქვენი ის სიტუაცია, რა სიტუაციაშიც იმყოფებით. და თქვენ როგორც ერთი პერსონაჟი. იქ დაინახავთ თქვენ უამრავად ადამიანებს, ზოგი მოშურნეა, ზოგი ისეთი ადამიანი, რომელიც გადაყოლილია თქვენზე, მაგრამ თქვენ ვერ ხედავთ ამას და ვერ აფასებთ. და ამას ყველაფერს თქვენ დაინახავთ, როცა შორიდან შეხედავთ, მაყურებლის პოზიციიდან. ხომ გესმით? შეიძლება ისეთი ადამიანები დაინახოთ, რომ ვინც გალატობენ. ესე იგი, როგორ უნდა მოიქცეთ? წარმოიდგინეთ თქვენი თავი ვიზუალიზაციის პრინციპით, რომ კულისებში ხართ. კულისებში და თქვენი თავი, თქვენ თავის გარეშე წარმოიდგინეთ აი სიტუაცია, სადაც მოძრაობთ, სადაც კონტაქტობთ ადამიანებთან. ეს სამსახური შეიძლება იყოს, ეს საახლი, პარტნიორთან თქვენი ურთიერთობა. აი ეს ყველაფერი წარმოიდგინეთ და თქვენ მიხვდებით, ვინ რა როლს თამაშობს თქვენ ცხოვრებაში. მოდით ნახოთ ახლა სამყარო როგორ ხედავს, როგორ აფასებს თქვენს პიროვნებას.
როგორ აფასებს. იცით რა არის, თქვენ ერთგვარად დამორჩილებული ყავხართ რას, იცით? ესეც დამორჩილება რაღაცნაირად. თქვენ თავისუფალი არ ხართ. არ ხართ თქვენ თავისუფალი. თქვენ ხართ დამოკიდებული თქვენი რაღაც ახირებული აზრების მიერ. რომ ეს ესია, რაღაც აი დოგმებს ადგენთ თქვენ, რომ აი ეს ესია და მორჩა. თითქოს სხვანაირად არც შეიძლება რომ იყოს, არ მოიაზრება თქვენთვის სხვანაირად იყოს. თქვენ უნდა განთავისუფლდეთ ამ აზრებისაგან. რაღაც აი არასწორი მიდგომები გაქვთ, იცით, რაღაცა მოვლენების მიმართ. ძალიან დარწმუნებული ხართ საკუთარ თავში, რომ თქვენ არაფერი არ გეშლებათ. აბა მოდით ვნახოთ ახლა ეს ავიღოთ ჩვენ და დავშალოთ ახლა ოშო ძენტარო და შევეკითხოთ ოშო ძენტაროს რა აზრის არის ოშო ძენტარო თქვენს ცხოვრებაზე. ბედი წერს ტარო კითხულობს. აბა ვნახოთ ჩვენი ოშო ძენტარო. დიდი ხანი არ გაგვიშლია. ბედი წერს ტარო კითხულობს. როგორ ხედავთ თქვენ ახლა ტარო? შოძენ ტარო. როგორ ხედავთ? გარკვეული სტრესის ქვეშ ადამიანი, რომელიც გარკვეული სტრესის ქვეშ იმყოფება, გამუდმებული შეიძლება ითქვას, რაღაცა ქრონიკულად უკვე, ეს არის ქრონიკულ მდგომარეობაში სტრესი. აკაც ჩანს, როგორც აი ზელანდიის ტაროში, აკაც ჩანს ადამიანის ამბიციურობა, ადამიანის უშიშრობა. კი ბატონო, მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა პერიოდი ძალიან ისეთი ჩაკეტილობა ჰქონდა, მარტო კარიერა, ბიზნესის სწავლა და იცით რა არის, გამოვიდა სხვათაშორის აი ამ სიტუაციიდან საკმაოდ გვიან არის გამოსული ეს ადამიანი ამ სიტუაციიდან. და ის მზად არის, რომ იმოგზაუროს და აი როიტყვენ კბილი გაუსინჯოს აი ამ ცხოვრებისეულ რაღაცეებს. რამდენად არის მზად ეს პიროვნება ბაბა იმისათვის, რომ ცხოვრებას აი ესე გაუსინჯოს კბილი. ეს ადამიანი ენდობა აბსოლუტურად თავის უნარებს, რაც მიუცია სამყაროს მისთვის. და ეს უნარები კი სხვათაშორის საკმაოდ გააჩნია პიროვნებას. ნახოთ აბა, ესე იგი, ბედის წერა რა აქვს დაწერილი ბედად ამ ადამიანს, რა მოიჩქარის? გამოცდილებების მიღება. თქვენ გარკვეული გამოცდილებები გაქვთ მიღებული და კიდევ გელოდებათ გამოცდილებების მიღება. და ვთქვათ, რას მოგიტანთ ეს გამოცდილებები? გამოცდილებების მიღება თქვენ მოგიტანთ რას, იცით? მენტალურად განვითარდებით. ნახეთ, მენტალურად განვითარდებით და სულიერების რაღაცა საფეხურებზე ახვალთ მაღლა. რამდენად გამოსული ხართ თქვენ ცხოვრებაში, რამდენად არ გეშინიათ რაღაცა ცხოვრებისეული რაღაცა დაბრკოლებების, აბა ნახოთ. აი აქ გამოჩნდა თქვენი დამოკიდებულება სამყაროსთან, ჰარმონიული დამოკიდებულება. თქვენ ცხოვრებაში რაღაც ახალი ციკლი იწყება, ახალი პერიოდი იწყება და ეს ახალი პერიოდი იქნება წარმატებული. წარმატებული, ბედნიერი თქვენი კმაყოფილება ჩანს. უფრო ფინანსური თვალსაზრისით, აბა ვნახოთ, პირად საკითხებს როგორ ხედავს ბედი, რას წერს თქვენთვის, პირად საკითხებთან დაკავშირებით, რას წერს ბედი თქვენზე? წარსულზე ჩაბღა უჭება, ეს გიშლით ხელს თქვენ, რომ ბედი გაგეხსნათ. წარსულზე ხართ ჩაბღა უჭებული, ყველაფერს აი ხშირად ფიქრობთ რაღაცა წარსულზე, აი ის ისე იყო, ამან ესე გააკეთა, ამან ესე მითხრა, მე ასე ვუთხარი, მე ესე გავაკეთე და ჩვენ დავშორდით და რატო დავშორდით და მოკლედ ამას ყველაფერს ფიქრობთ და ეს ფიქრები განსაკუთრებით რა დროს მოდის, იცით? როცა აუთოვებთ, როცა რეცხავთ, როცა ჭურჭელს რეცხავთ, როცა თმასი ივარცხნით, აი რაღაც მაგ დროს, მაგ პერიოდში აკონტროლეთ თქვენი აზრები. აკონტროლეთ თქვენი აზრები, რომ აი ამ აზრებმა უბრალოდ ნერვები არ გაგიფუჭოთ.
აბა ნახოთ რა წელს ბედი რა მოიჩქარის თქვენკენ. ცით რა არის თქვენში არის რაღაცა ჩაბუდებული, შეიძლება იყოს რაღაც სიბრაზეც, ცოტა აგრესიაც, ცოტა გაღიზიანებულობა, გაღიზიანებულობა. აბა ეს ბუნებრივია. დინებას ხართ, ხართ მიყოლი მისა მიყვებით, დინებას მიყვებით, როგორც აი გამოჩნდა. დინებას მიყვებით, რომ იცით როგორც იქნება, ისე იქნება. ამის მერე აბა ნახოთ როგორ იქნება. რას ხედავს, რას კითხულობს? რას კითხულობს? იცით რა, ძალიან მშვიდობიანი არგანი ჩანს, ძალიან მშვიდობიანი. ეს არის ფიზიკური და სულიერი სხეულის შეცნობა, უფრო სულიერი, სულიერის შეცნობა და ჰარმონიულობა. თქვენ გიზით, გიზიდავთ რაღაც თითქოს მარტო ყოფნა, ბუნებაში ყოფნა, ჰარმონიულობა. აბა ნახოთ თქვენი სურვილი, თქვენი ნატრა. თქვენი ნატრა. ყველგან ხედავთ მარტო და თქვენი სურვილი არის, თქვენი სურვილი არის ბავშვი. თქვენი სურვილი არის შვილის ყოლა. იქაც გამოჩნდა და აქაც ჩანს. ნახოთ პერსპექტივა, აბა, პერსპექტივა ნახოთ შვილის. ამდენად არის შვილის ყოლის პერსპექტივა. შვილის ყოლის პერსპექტივა. პერსპექტივა არის, მაგრამ მამაკაცთან ურთიერთობა ცოტა არ იყოს, იცით როგორ არის, არ გიმართლებთ, იცით? მამაკაცთან არ გიმართლებთ. აი რატომ არის ასე? აბა ფინანსურად თუ გიმართლებთ, აბა ნახოთ ფინანსურ სფეროში. ფინანსურ სფეროში უფრო გიმართლებთ და ეხლა განსაკუთრებით ამ ბოლო დროს კიდევ უფრო მეტად. რაღაც ახალი პერიოდი იწყება, ახალი ციკლი იწყება თქვენს ფინანსურ საკითხებში. მოთმინება. კი ბატონო, აქამდე ბევრს ითმენდით თქვენ, მაგრამ კიდევ უნდა მოითმინოთ. არ იჩქაროთ, მცდარი ნაბიჯი არ გადადგათ, რომ გული არ გეთკინოთ, ხო? და ვნახოთ აბა სამი არკანი ამოვიღოთ, რას კითხულობს ოშოძენ ტარო, რისი თქმა უნდა თქვენთვის. რისი თქმა უნდა თქვენთვის. სამი არკანი. 1 2 3. ერთი, ორი, სამი. მოგიწოდებთ ტარო, რომ შეინარჩუნოთ სიმშვიდე, პოზიტივი, ვინაიდან აი ამ სიმშვიდეში და ამ პოზიტივში უფრო მეტი კარგი პოზიტიური ამბავი შემოვა თქვენს ცხოვრებაში. და თქვენ ჩაებმევით აი უნივერსალურ ენერგიებში, გესმით? აი რაღაცა მეტი პოზიტივ, მეტი ნათელი სამყაროდან, აი ნათელ ენერგიებში ჩაებით. აი ნახეთ. არა აგრესია, არა სიბრაზე, არა განაწყენება. არავიზი არ განაწყენდეთ. პირიქით, მადლობა თქვით იმ ადამიანების მიმართ, ვინც გული გატკინათ, იმიტომ რომ ჩვენ ეს ადამიანები რაღაცნაირად გზრდიან, რაღაცნაირად გვასწავლიან ცხოვრებას. გესმით? მართალია მტკივნეულია ეს ესეთი ურთიერთობა, რომლებიც გვტკენენ ჩვენ გულს, მაგრამ ჩვენ ასეთი ურთიერთობები გვასწავლის სწორი ნაბიჯების გადადგმას. უფრო რაღაც სიტუაციებში უფრო გონივრულად ვიქცევით. და ნახოთ აბა ზელანდიაც ვეკითხოთ, სამი არკანი. სამი არკანი, რას გიმზადებთ ბედი? რას გიმზადებთ ბედი? აბა ნახოთ, რა მოიჩქარის თქვენკენ? ნახოთ. საკუთარ თავში დარწმუნებული უნდა იყოთ, ჯერ მარტო აქედან დავიწყოთ. საკუთარ თავში დარწმუნდით, გამოდით წარსულიდან, წარსულის ფიქრებიდან. და იცით რა არის? აი თქვენს წარმოსახვებს ებრძოლეთ, რაღაცა წარმოსახვები
წარმოსახვებისკენ გაქვთ მიდრეკილება. რაღაცას და დაისახავთ, აი ესე იქნება, ესე იქნება. შეიძლება ადამიანზე იყოს საუბარი და აი ამაზე ააგოთ რაღაცა კოშკები, ამაზე ქონდეთ წარმოსახვები, რომ აი ერთად როგორ ვართ, ისე. კი ბატონო, მე ისმის ვიზუალიზაციის პრინციპით, რასაც ვფიქრობ, ხშირ შემთხვევაში ის მართლდება, მაგრამ იცით რა არის ზოგჯერ ამ ხშირ შემთხვევაში სამყაროც განაგებს ამას. სამყარო რამდენად არის საჭირო ესა თუ ის პიროვნება, ესა თუ ის სიტუაცია ჩვენთვის. აი აქ ჩანს თქვენი თვით დარწმუნებულობა, საკუთარ თავში უნდა იყოს დარწმუნებული, რომ არავის არ დაუგდოთ ყური. არავის. ადამიანები ცდილობენ, რომ თქვენ გადაგიყვანოთ თქვენი ჩვეული გზიდან, თქვენი რელსებიდან, ასე ვთქვათ. და თქვენ უნდა იყოთ, ნახეთ, ძალიან მტკიცე, შეუვალი. რამდენადაც იცით რა არის, თქვენ უკვე ისეთ ასაკში ხართ, რომ არ შეგეშლებათ. არ შეგეშლებათ, თქვენ იცით, რაც გინდათ. რაც გინდათ. აი ასეთნაირად თუ დასვავთ თქვენ საკითხს და თუ შეეკითხებით თქვენს გულს და სულს, აი მე ეს მინდა, რამდენად გაამართლებს. თუ თქვენში წარმოიშობა რაღაცა ისეთი რაღაცნაირი შეგრძნება, მაშინ აი ამ ოცნებას თავი უნდა დაანებოთ. ესმით? მაგრამ თუ პირიქით რაღაცნაირად აგაღელვათ სასიამოვნოდ, მაშინ ეს იგი ეს თქვენია. და ბოლოს ვნახოთ აბა უახლოვეს პერსპექტივას, როგორ ხედავს. უახლოვეს ისა პერსპექტივა. ამოვიდა ფორტუნა. ამოვიდა კარები, რომელიც თქვენს ხელთ არის, თქვენს ხელთ არის და გასაღები, რომელიც ხელში გიპყრიათ. ყველაფერი ეს ძალიან ძალიან კარგია. აი ნახეთ. და ამოვიდა აი ეს, რომ თქვენ არავისი შველა არ გჭირდებათ. შეიძლება თქვენ ისეთი გაზრდილი ხართ, რომ ну მშობლები ძალიან ზრუნავდნენ თქვენზე და ალბათ აი ამ სწავლის დროსაც და სხვადასხვა საკითხებში, შეიძლება სამსახურში მოწყობის დროსაც გეხმარებოდნენ ახლობლები. და ყოველთვის რაღაცნაირად გჭირდებათ თქვენ ხელის წაკვრა რაღაც საქმეში. აქაც ესეთი სიტუაცია. ელოდებით ვიღაცა დამხმარეს. ელოდებით. არ გინდათ შემოკარგო. არავისი დახმარება თქვენ არ გჭირდებათ. თქვენ გყავთ ღმერთი თქვენს ადგილზე, თქვენი მფარველი ანგელოზები, ფორტუნა არის აგერ. თქვენ გასაღები გიჭირავთ თქვენს ხელში. აი ესეც საკმარისია იმისათვის, რომ თქვენ გაიკვლიოთ გზა და მიხვიდეთ აი იქ, სადაც თქვენ ამდენი ხნის მანძილზე ოცნებობდით. აი ესეთი იყო ეს გაშლა. გაიშალა თქვენთვის ტარო ზელანდი და ოშო ძენ ტარო. აი ესე გამოიყურება ეს ორი ტარო. ნახეთ როგორ გამოიყურება. აი ეს ორი ტარო თითქოს ერთ წილშია გაკეთებული ერთნაირად რაღაცნაირად, მაგრამ ეს სხვა დატვირთვა აქვს ამ ტაროს და ამას სხვა შინაარსის. ხო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, მოიწონეთ ვიდეო, დალაიქეთ. ინფორმაცია ნუ ნორმალური იყო. ჩვენ წავიკითხეთ, ესე იგი რაღაცა ბედის ხაზი, რომელიც არ იყო თქვათ ხანმოკლე. რაღაც გრძელვადიანი იყო ეს ბედის ხაზი. მინდა გითხრათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენოთ ჩემი ტელეფონის ნომერი 599577343. ეს ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთაც. იქ არის მითითებული აპლიკაციები, სადაც შეგიძლიათ თქვენ დამეკონტაქტოთ, დამიმესიჯოთ და ამავე აპლიკაციებში მოხდება ჩვენი გასაუბრება ვიდეოზე არის საშუალებით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. ბედნიერ დღეებს გისურვებთ. მომავალ შეხვედრამდე.